განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაწყვეტილებით 2013-2014 სასწავლო წლისთვის საქართველოს ყველა საჯარო სკოლის მოსწავლე სახელმძღვანელოებს უფასოდ მიიღებს. წიგნებს უფასოდ მიიღებენ სოციალურად დაუცველი ის ოჯახებიც, რომელთა შვილები კერძო სკოლებში დადიან. ჭიათურის განათლების რესურს ცენტრში განმარტავენ, რომ სახელმძღვანელოების 70% უკვე ადგილზია და ის შესაბამის სკოლებშია დარიგებული. სკოლის სახელმძღვანელოების ნაწილი ახალია, გადაეცა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მისი მოთხოვნის შესაბამისად, რამდენი პროცენტი სახელმძღვანელოებისა იყო ვარგისი, რაც ხმარებაში იყო გასულ წელს და იმის წინ. დანარჩენი სხვაობა შეივსო ახალი სასკოლო სახელმძღვანელოებით. ამჟამად სკოლებში არსებული სასკოლო სახელმძღვანელოებიდან ვარგისია და გამოსაყენებელი არის ყველა. რადგან რომელიც არ იყო ვარგისი, ის უკვე ცნობილია სამინისტროდან და ჩაითვლება ვარგისად. მოსული არის ფორმები, ყველა სკოლამ 15-დან 8-ის ჩათვლით უნდა შეაფასოს სასკოლო სახელმძღვანელოების ვარგისიანობა. 15 ქულა ენიჭება იმ სახელმძღვანელოს, რომელიც ახალია, სხვა დანარჩენებს ჩამოაგდება შესაბამის ქულები, ხოლო თუ წიგმა მიიღო 8 ქულა, მაშინ იგი ითვლება ვარგისად. პირველ საჯარო სკოლაში 767 მოსწავლე ირიცხება, მათ შორის 82 პირველ კლასელი იქნება, რომლებიც სახელმძღვანელოებთან ერთად ნეტბუქებსაც უფასოდ მიიღებენ. პირველი საჯარო სკოლის დირექტორი აცხადებს, რომ სახელმძღვანელოების დიდი ნაწილი უკვე ადგილზია და ის მოსწავლეებს მერხებზე დახვდებათ. სახელმძღვანელოების უფასოდ გადაცემა ეს ოჯახის ბიუჯეტის ძალიან დიდი დაზოგვა. მომზადებული ხდებით სკოლები 2013 წლის 16 სექტემბერს სასწავლო წლის დაწყებას და მართლაც განსხვავებული იქნება, იმიტომ რომ თითოეულ მოსწავლეს დახვდება თავისი სახელმძღვანელო. სასკოლო წიგნების მაღაზიაში განათლების სამინისტროს მიდგომა საკითხთან დაკავშირებით მიესალმებიან, თუმცა არ უარყოფენ, რომ ამ გადაწყვეტილებით დიდი ფინანსური ზარალი მიიღეს. მე ნამდვილად მივესალმები სასკოლო წიგნების საჩუქრად დარიგებას. ნამდვილად კარგად ამოისუნთქებენ ხალხი ამ შეღავათ, თუ რა ვიცი, ახლა რაც კინათ ის დაარქვით, მაგრამ მე ვნახე ზარალი დიდი, 30000 ლარის ტავარი დამჭა. ჩვენ და რო გაეტანა ახალმთავრობას ეს წიგნები და დაერიგებიათ, უფრო კარგი იქნებოდა, მაგრამ მაინც მივესალმები, მაინც კარგია, მაინც. სამინისტროსგან გადადგმულ ამ ნაბიჯს პოზიტიურად აფასებენ მშობლები. ისინი აცხადებენ, რომ სახელმწიფოსგან მიღებული გადაწყვეტილება მათ ფინანსურ მდგომარეობაზე დადებითად იმოქმედებს. ძალიან კარგი რაღაც გაკეთდა. ძალიან კმაყოფილი ვარ მე პირადად და მე მგონი ყველა, ალბათ. ყველა თითქმის ყველა მშობელი. პრობლემური იყო წიგნების შეძენა. და მე წარმოდგენი მაქვს ისეთი ოჯახებისთვის, რომლებსაც ხალთ 2, 3 და 4 შვილი. ეს დიდი უზარმაზარი დახმარება არის თითოეული ოჯახისათვის. 200 ლარი მაღალ კლასებში მით უმეტეს კიდევ არ ყოფნი და სახელმძღვანელოებს და ეს ძალიან დიდი შეღავათია ოჯახისთვის და მე მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვი. განათლების სამინისტრო მოსწავლეთათვის სახელმძღვანელოების უფასოდ გადაცემის შესახებ გადაწყვეტილება მიმდინარე წლის აპრილის თვეში მიიღო. სკოლებში სასწავლო პროცესი კი 16 სექტემბრიდან განახლდება.